სამებად ინოვაციური ონლაინ პროექტი. მე ვარ თამარ გუგუნიშვილი და ეს არის ჩვენი ალგებრული ნაწილის მეათე ვიდეო ლექცია. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სიმრავლეებზე, ქვესიმრავლეებზე, ასევე განვიხილავთ მათ თანაკვეთას და გაერთიანებას, ბოლოს კი ვისწავლით ამოცანების ამოხსნას ვენის დიაგრამების მეშვეობით. Სიმრავლე არის მათემატიკის ერთ-ერთი ძირითადი ცნება. იგი წარმოადგენს ან რიცხვების ერთობლიობას, ან რაღაც სხვადასხვა ობიექტების ერთობლიობას. ობიექტებს, რომლებისგანაც სიმრავლე შედგება, სიმრავლის ელემენტებს უწოდებთ. მათი ჩაწერა ჩვენ შეგვიძლია დიდი ლათინური ასოებით, მაგალითად m, s, p, q და ასე შემდეგ. დავწეროთ მაგალითად სიმრავლე m უდრიდეს 1 მინუს 3 7 4. ამ შემთხვევაში ვიტყვით, რომ სიმრავლე არის სასრული. ხოლო უსასრულო სიმრავლე იქნება ნატურალური რიცხვთა სიმრავლე, მთელი რიცხვთა სიმრავლე, მთელი რიცხვთა სიმრავლე, რაციონალური რიცხვთა სიმრავლე და ასე შემდეგ. ახლა კი ავიღოთ ორი სიმრავლე S და N. S-ის ელემენტები იყოს 7, 13, 15, მინუს 2, 1, ხოლო N სიმრავლის ელემენტები იყოს 13, მინუს 2, 15. ჩვენ ვიტყვით, რომ N არის S-ის ქვესიმრავლე, როდესაც N-ის ყველა ელემენტი ამავდროულად არის S-ის ელემენტები. როგორც ხედავთ, 13 არის S-ის ელემენტებშიც, მინუს 2 არის S-ის ელემენტებშიც, 15-იც არის S-ის ელემენტებში. აქედან გამომდინარე, N-ი წარმოადგენს S-ის ქვესიმრავლეს. ავიღოთ კიდევ ორი სიმრავლე, ვთქვათ A და B სიმრავლე. A სიმრავლის ელემენტები იყოს 5, 17, მინუს 3, 18. ხოლო B სიმრავლის ელემენტები იყოს 17, მინუს 2, 19 და 5. ჩვენ შეგვიძლია მოვახდინოთ მათი როგორც თანაკვეთა, ასევე გაერთიანება. A და B სიმრავლის თანაკვეთა, რომელიც შემდეგნაირად ჩაიწერება, იქნება იმ ელემენტების ერთობლიობა, რომელიც ორივე სიმრავლეში შედის. მაგალითად, ორივე სიმრავლეში შედის 17, მინუს 2 შედის B სიმრავლეში, მაგრამ არ შედის A სიმრავლეში, 19 შედის B სიმრავლეში, მაგრამ არ არის A-ში და 5 არის ორივე სიმრავლეში. ამიტომ A-ს თანაკვეთა B-სთან იქნება 17 და 5. ხოლო რა შეეხება A-ს გაერთიანებას B-სთან, იქნება იმ ელემენტების ერთობლიობა, რომლებიც ერთ-ერთში მაინც შედის. მაგალითად, დავწეროთ A-ს ყველა ელემენტი და B-დან ამოვწეროთ ის ელემენტები, რომლებიც A-ში არ შედის. 5, 17, მინუს 3, 18. 17 შედის უკვე, მინუს 2 არ შედის, 19-ის არ შედის და 5 შედის. ამიტომ აღარ გავიმეორებთ. ამრიგად A-ს თანაკვეთა B-სთან იქნება 5, 17, მინუს 3, 18, მინუს 2, 19 ელემენტების ერთობლიობა. სიმრავლეთა შორის დამოკიდებულებები უფრო თვალსაჩინო რომ იყოს, ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ვენის დიაგრამები. მაგალითად, ჩავწეროთ A-ს გაერთიანება B-სთან ვენის დიაგრამების გამოყენებით. ავიღოთ A სიმრავლე და ავიღოთ B სიმრავლე. ვიტყვით, რომ A სიმრავლის და B სიმრავლის გაერთიანება არის შემდეგი გრაფიკი. ხოლო რა შეეხება A სიმრავლის თანაკვეთას B სიმრავლესთან, ეს იქნება იმ ელემენტების რაოდენობა, რომლებიც არის როგორც A სიმრავლეში, ასევე B სიმრავლეში, ანუ იქნება მათი თანაკვეთა. როდესაც არ გვაქვს არც ერთი ელემენტი, თქვათ არც ერთი ელემენტი არ შედის B სიმრავლეში, ამ შემთხვევაში ვიტყვით, რომ მათი გადაკვეთა იქნება ცარიელი სიმრავლე. ახლა კი ამოხსნათ ამოცანა ვენის დიაგრამების გამოყენებით. თუ კი ვიცით, რომ კლასში სწავლობს 30 მოსწავლე, აქედან 14 სწავლობს ქართულს, ხოლო 8 როგორც ქართულს, ასევე რუსულს და გვეკითხებიან რამდენი სწავლობს რუსულს. როგორ უნდა მოვიქცეთ? პირველ რიგში ავიღოთ ორი დიაგრამა, ერთი იყოს ქართული და მეორე იყოს
რუსული. მათი თანაკვეთა, ანუ იმ ბავშვების რაოდენობა, რომლებიც სწავლობენ როგორც ქართულს, ასევე რუსულს, ხომ ვიცით, რომ არის 8. პირველი ჩავწეროთ, რომ 8 ბავშვი სწავლობს როგორც ქართულს, ასევე რუსულს. რაც შეეხება ქართულს, სწავლობს 14 ბავშვი, მაგრამ ამ 8 ბავშვით შედის ის ბავშვები, რომლებიც ქართულს სწავლობენ და ასევე რუსულს. ამიტომ მხოლოდ ქართულს ისწავლეს 14 მინუს 8, ანუ 6 ბავშვი. რაც შეეხება რუსულს, შევკრიბოთ 6 დავუმატოთ 8, ეს არის 14. სულ ვიცით, რომ კლასში არის 30 მოსწავლე, ანუ 30-ს გამოვაკლოთ 14, ეს იქნება 16. ანუ რუსულს სწავლობს, მხოლოდ რუსულს სწავლობს 16 ბავშვი. ხოლო რაც შეეხება იმ ბავშვებს, რომლებიც ქართულსაც სწავლობენ და რუსულსაც, ის ბავშვებიც ხო შედიან რუსულის მცოდნეებში, ანუ 8-ს დავუმატეთ 16 და ეს იქნება 24. ამრიგად 24 ბავშვი სწავლობს რუსულს, ხოლო 14 ბავშვი სწავლობს ქართულს. 8 კი სწავლობს როგორც რუსულს, ასევე ქართულს. 6 ბავშვი სწავლობს მხოლოდ ქართულს, რუსულს სწავლობს მხოლოდ 16 ბავშვი. განვიხილოთ კიდევ ერთი საინტერესო ამოცანა. თქვათ, 10 ბავშვი კლასიდან დადის კალათბურთზე, 12 დადის ფეხბურთზე, ხოლო ცურვაზე დადის 15 ბავშვი. რაც შეეხება 8 ბავშვს, დადის როგორც კალათბურთზე, ასევე ცურვაზე. 4 ბავშვი დადის როგორც კალათბურთზე, ასევე ფეხბურთზე. ხოლო 6 ბავშვი დადის როგორც ფეხბურთზე, ასევე ცურვაზე. 3 ბავშვი კი დადის სამივეზე. როგორ უნდა ამოხსნათ ეს ამოცანა, თუ კი გვაინტერესებს ჩვენ, სულ რამდენი ბავშვია კლასში. დავიწყოთ ისე ვენის დიაგრამით ამოხსნა. ავიღოთ 3 ვენის დიაგრამა. დავაწეროთ, პირველი იყოს კალათბურთი, მეორე იყოს ფეხბურთი, ხოლო მესამე იყოს ცურვა. პირველ რიგში დავწეროთ ის ბავშვები, რომლებიც დადიან სამივე სპორტზე, როგორც ფეხბურთი, ასევე ცურვაზე და კალათბურთზე. დავწეროთ, რომ 3 დადის. რაც შეეხება ფეხბურთს და ცურვას, ვიცით, რომ დადის 6 ბავშვი, ანუ მათი თანაკვეთაში უნდა იყოს 6 ბავშვი. 6 რომ გამოვაკლოთ 3, იქნება 3. რაც შეეხება 4 ბავშვის, დადის როგორც კალათბურთზე, ასევე ფეხბურთზე, კალათბურთზე და ფეხბურთზე, ანუ აქვე იქნება 1, რადგან მთლიანობაში გადაკვეთაში იქნება 4. რაც შეეხება 8 ბავშვს, ისინი დადიან კალათბურთზე და ცურვაზე, ანუ კალათბურთი და ცურვა. სულ აქაც უნდა იყოს 8 ბავშვი. 8-ს რომ გამოვაკლოთ 3, ეს იქნება 5. კალათბურთზე ვიცით, რომ ამავდროულად დადის 10 ბავშვი. ანუ 10-ს უნდა გამოვაკლოთ 1 პლუს 3 პლუს 5, ანუ 9. მხოლოდ კალათბურთზე დადის 1 ბავშვი, ხოლო კალათბურთზე და ასევე სხვა სპორტზეც დადის სულ 10 ბავშვი. რაც შეეხება ფეხბურთს, აქაც ანალოგიურად უნდა მოიქცეთ, თუ კი გვაინტერესებს მხოლოდ ფეხბურთზე რამდენი ბავშვი დადის. 12-ს უნდა გამოვაკლოთ 1-3-3 ჯამი. 3+3=3, 6-7, 12-ს გამოვაკლოთ 7, ეს იქნება 5. ანუ 5 ბავშვი დადის მხოლოდ ფეხბურთზე. რაც შეეხება ცურვას, ცურვაზე დადის სულ 15 ბავშვი. 15-ს უნდა გამოვაკლოთ 5-3-3 ჯამი. 3+3=3, ეს არის 6, 6+5=5, 11, 15-ს გამოკლებული 11, 4. ანუ 4 ბავშვი დადის მხოლოდ ცურვაზე. ახლა კი უკვე გავიგოთ, სულ რამდენი ბავშვია კლასში. შევკრიბოთ თითოეულში, რაც ბრიწერია, ანუ 1+5=5, 4+3, 1+3, 3+3 და 5. 1+5=5, 6, 10, 11, 14, 17 და 22. ამრიგად კლასში სულ სწავლობს 22 ბავშვი. აქედან 10 დადის კალათბურთზე, 12 ფეხბურთზე, 15 კი ცურვაზე. განვიხილოთ კიდევ ერთი ამოცანა. თქვათ, ტურისტულ სეზონზე სულ ჩამოვიდა 100 ტურისტი. აქედან 80 მაინც ის ინგლისური, 35 მაინც ის ფრანგული და დაუშვათ 23 მაინც ის როგორც ინგლისური, ასევე ფრანგული.
გვეკითხებიან რამდენმა ტურისტმა არ იცის არც ერთი ენა. დავიწყოთ ამის ამოხსნაც ვენის დიაგრამის მეშვეობით. დავწეროთ პირველი იყოს ინგლისური და მეორე იყოს ფრანგული. თანაკვეთა მათი, ანუ როგორც ინგლისურიც ან ასევე ფრანგული, ეს არის 23 ტურისტი. რაც შეეხება მხოლოდ ინგლისურის მცოდნეს, იქნება 80-23, ანუ ეს იქნება 47. ხოლო ის ტურისტები, რომლებმაც იციან ფრანგული, იქნება 35 გამოკლებული 23, ანუ ეს იქნება 12. მოდით შევკრიბოთ სულ რამდენმა ტურისტმა იცის ენა. 47-ს დავუმატოთ 23 და დავუმატოთ 12. ეს იქნება 2, 1 დავიმახსოვროთ 9. ახლა კი 100 გამოვაკლოთ 92. ეს არის 8. ანუ მივიღეთ ის 8 ტურისტი, რომელმაც არ იცის არც ერთი ენა. მხოლოდ ინგლისური იცის 57-მა, მხოლოდ ფრანგული იცის 12-მა, 23-მა კი იცის ორივე ენა. ამ ვიდეო ლექციისთვის სულ ეს იყო. მომავალ შეხვედრამდე.